მოსმენის უნარების განვითარებისთვის. გიზიარებთ სასარგებლო საიტებს და რჩევებს. მოსასმენ მასალებზე რეგულარული მუშაობა. გამოიყენე სპეციალურად დონისთვის შექმნილი პოდკასტები. უყურე ინგლისურ ენაზე ფილმებს ან სერიალებს სუბტიტრებით. ტექსტების მოსმენა და პარალელურად კითხვა. იპოვე აუდიოწიგნები და მათთან ერთად ტექსტები. მოსმენისას ტექსტის კითხვაც დაგეხმარება სიტყვების სწორად გაგებაში. შეეცადე ნელ-ნელა ამოიღო ტექსტი და მხოლოდ მოსმენაზე კონცენტრირდე. მოკლე ჩანაწერებზე ვარჯიში. გამოიყენე მასალები, რომლებიც მოიცავს დიალოგებს და ყოველდღიურ თემებს. მოსმენის შემდეგ უპასუხე შეკითხვებს ან ჩამოწერე ძირითადი პუნქტები. გაიმეორე და გაანალიზე. შეეცადე მოусმინო ერთსა და იმავე ჩანაწერს რამდენჯერმე, რათა გაიაზრო დეტალები. ეცადე იმიტაცია გაუკეთო მოსმენილ ხმებს, ინტონაციასა და გამოთქმას. ეს არა მარტო მოსმენას, არამედ გამოთქმასაც გააუმჯობესებს. ყოველდღიური პრაქტიკა. გაითვალისწინე, რომ მოსმენის უნარი ყოველდღიური ვარჯიშით იხვეწება. გამოიყენე მოცემული საიტები მოსმენის უნარის გაუმჯობესებისთვის. მეტი სასარგებლო რესურსისთვის მოიწონეთ ვიდეო და გამოგვიწერეთ.